მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით, ამ პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული მოსაუბრის სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ. და აღარ იქნება თქვენთვის მოულოდნელი, ვთქვათ, ესა თუ ის ინფორმაცია. უფრო ფსიქოლოგიურად შემზადებული იქნებით. რაც შეეხება ჩემს დღევანდელ ასეთ პროექტს, ასე ვთქვათ, რომელსაც ვაპირებ, რომ სისტემატიურად ვაწარმოო თქვენთან ერთად. ეს იქნება სამი არკანის საიდუმლო. როგორც ვიცით, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვნახოთ აბა, როგორი მუშაობს ეს თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. სამი არკანის საიდუმლო. თქვენ წინაშია რაიდერის დასტა. ამ რაიდერის დასტაში არის 78 არკანი. თითოეული არკანი ატარებს უნიკალურ ინფორმაციას. სხვადასხვა უნიკალურ ინფორმაციას. კარგად არჩეხავ, აღურევ ახლა ამ დასტას. კარგით. ეხლა მე ამოვიღებ სამ არკანს თქვენს თვალწინ. ერთი, ისე იყოს, ესე. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი და სამი. ვნახოთ აბა. მე მინდა, ესე იგი, აქ შევეკითხო ტაროს ერთი თვის პროგნოზი თქვენს ცხოვრებაში. ერთი თვის პროგნოზი, აი როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს ერთ თვეს? როგორ ხედავს? ეს არის პირველი ვარიანტი, ეს არის მეორე, მესამე. ამოიჩიეთ რომელიმე, პირველი, მეორე, მესამე. რომელიმე ამოირჩიეთ, ვისაც პირველი გინდათ, ვისაც მეორე და ვისაც მესამე. ნახოთ აბა, პირველში რა არის? თელითვის, აი ესეთი სრაფი პასუხი, თელითვის პროგნოზი. თელითვის პროგნოზი. აქ ჩანს პარტნიორული ურთიერთობა შეყვარებულთან, რა თქმა უნდა, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რომელთანაც არის აი ესეთი დისტანციური ურთიერთობა. არც იქით არის და არც აქეთ. თან გინდათ ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. თქვენ არჩევანს აკეთებთ მასსა და კიდევ სხვას შორის. თან იმის ხელიდან გაშვებაც არ გინდათ იმ ვარიანტის. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. აქედან რომელიღაცა პარტნიორი უფრო მეტად არის შეყვარებული რომელიღაცა პარტნიორი, ან თქვენ, ან თქვენი პარტნიორი, რომელიღაცა უფრო მეტად ხართ, რომელსაც ძალიან უჭირს თქვენი ხელიდან გაშვება. მოდით ნახოთ აბა, ეხლა აქვე შევეკითხები მე, განვავწობ ეხლა ამ ინფორმაციას. თქვენი პარტნიორის გრძნობები. თქვენი პარტნიორის გრძნობები. რატომ არის ასე ჩაკეტილი? თქვენი პარტნიორის გრძნობები. მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ. მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ. ძალიან იკავებს თავს. თქვენი ნაბიჯები მის, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ დაბნეული ხართ ამ ურთიერთობაში, შეიძლება ითქვას, იცით რა არის? არიცით როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობაში, არიცით როგორ მიუდგეთ ამ პიროვნებას, დაბნეული ხართ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა.
ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ნახვითობა. Თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, რომ რაღაცნაირად ამოიყვანთ ამ პიროვნებას თქვენს ჭკუაზე. Აბა ვნახოთ, რამდენად გამოგივათ ეს. Რამდენად გამოგივათ ეს. Პიროვნებას აშკარად არ აქვს ის სათანადო გრძნობა, რომ თქვენ შეძლოთ მისი დამორჩილება. Აბა რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი? Თქვენთვის რამდენად არის? Რამდენად არის ეს პიროვნება თქვენთვის? აქ ჩანს რაღაცა პასიურობა ამ ურთიერთობაში, ზოგადად საერთოდ ნელად განვითარებადი აი ეს ურთიერთობა არის. არ იგრძნობა დიდად დიდი სურვილი, რომ უფრო მეტი განვითარება იყოს. სურვილი არის ურთიერთობის, მაგრამ განვითარების არა, ხომ გესმით? განვითარება რას ნიშნავს, იცით, რომ უფრო მივახლოთ დაოჯახებისკენ რომ წავიდეს. აი ეს არის განვითარება. თორემ სურვილი დღესვე შეიძლება შეისრულოს ადამიანმა და მორჩა დამთავრდეს. სურვილი არის რაღაცა ესეთი დროებითი, მაგრამ განვითარებისთვის აი ქმედით უნარიანობა არ ჩანს აქ. აბა თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა როგორია? პერსპექტივა ხო გეუბნებით არის, ეს დაკიდებული ღამურასავით არის პირდაპირ, აი რაღაც გაჩერებული ურთიერთობა, გაჩერებული, არც იქით, არც აქეთ. უყურებთ ერთმანეთს, აკვირდებით ერთმანეთს. რაღაცა ჩაკეტილი წრესავით არის თქვენი ურთიერთობა. ვერ ვითარდებით. რატომ იცით? ეს არის სიყვარულის ნაკლებობა. მეტი არაფერი. მოდით აბა ლენორმან შევეკითხოთ, რა ხდება აქ? სიყვარულის თვალსაზრისით, რა დონეზეა აქ სიყვარული? გრძნობები აბა ვნახოთ, რა დონეზეა. პირველი ვარიანტისთვის, აი ამ პირველისთვის. რა დონეზეა აქ სიყვარული? ორივეს მხრიდან. აი ამ წვილის ურთიერთ ტოლვა. რა დონეზეა, რა პროცენტულობით, აი რა დონეზეა, აბა ვნახოთ. რას იძლიერის ამ წყვილის გრძნობა? ამ წყვილის გრძნობა მე მგონი ხედავთ, რომ აქ არის, აქ აქვს ადგილი ანგარებას, რაღაც ინტერესს. მოხდებით? ინტერესს. აქ უფრო რაღაცა მატერიალური ინტერესია, ვიდრე თქვა ადამიანური გრძნობები და სულიერი გრძნობები. ამიტომ ეს ურთიერთობა არის გადასახედი, რომ არ მოტყუდეთ ჩემო კარგო. რაც შეეხება ეხლა მეორეს, მოდით ეხლა შევურიოთ ამას, შევურიოთ ამას და გავაგრძელოთ ეხლა მეორე. მეორეს როგორ ხედავს? ერთითვის პროგნოზი, ერთითვის ნახოთ, ერთითვის პროგნოზი. ეს არის ფრიად კარგი არკანი ქალბატონისთვის. სავარაუდოდ ეხლა ეს ეკუთვნის ქალბატონს. აქ ჩანს ფინანსური გაძლიერება, მატერიალური კარგად ყოფნა, ოჯახში ყოფნა, არ არის გამორიცხული დაოჯახებაც. ვნახოთ აბა, ეს ნაყოფიერება, ნაყოფიერება. აბა ვნახოთ, როგორ იქნება შემდეგ პასუხი. როგორ ხედავს? პირადი ურთიერთობა აბა თქვენთვის, მეორე საკითხისთვის, ერთითვის განმავლობაში. ერთითვის განმავლობაში. პირად ურთიერთობაში ჩემო კარგო, მაინც და მაინც არ გიმართლებთ. აბა რა ხდება? მესამე პირია ჩარეული ამ ურთიერთობაში, რომელიც აფუჭებს საქმეს მთლიანად. ნახოთ. გრძნობები. არის კიდევ სხვა ადამიანი, რომელიც არის უფრო შემდგარი პიროვნება, შემდგარი, სერიოზული პიროვნება, რომელიც არ თამაშობს თქვენ ცხოვრებაში. აი შეიძლება ამ პიროვნებას უფრო ენდოთ, ვიდრე აი ამას. და ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. ძალიან კარგი პერსპექტივაა ჩემო კარგო და აბა დაოჯახების პერსპექტივა თუ ჩანს,
საოცარი არ არის. დაოჯახება ვახსენე და დაოჯახება წამოვიდა. მეორე ვარიანტი, აი ამ თვეში თუ არა, აი წლის ბოლომდე რაღაცა დიდი ალბათობა დაოჯახების. დიდი ალბათობა. 100%-იან გარანტიას ვერ ვიძლევი, მაგრამ პერსპექტივა არის დიდი. შემდგარი პიროვნება, მამაკაცი, ახაც მამაკაცი, უფრო აი ესეთ სერიოზულ ასაკში და დაოჯახება. და პირველი არ განიცადა გავიცდეთ, ესეც ოჯახში ჩანს უკვე ქალბატონი, ოჯახში და ფინანსურად ძლიერი სხვადასხვაშორის. თქვენ თუ დაოჯახდებით, ხო? აი ფინანსურად ძლიერ მამაკაცზე დაოჯახდებით, გესმით? ფინანსურად ძლიერი იქნება ის ოჯახი და თვითონ ის მამაკაცი. მოდით ვნახოთ ახლა მესამე ვარიანტი. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მას ამოირჩევს ნახველი. სამი არკანის საიდუმლო. მესამე ვარიანტისთვის თელითვის პროგნოზი ვნახოთ. თელითვის პროგნოზი. ესეც ეხება ქალბატონს. ჩემო კარგო ქალბატონო, შეიძლება ითქვას თელი თვე თქვენს ხელში იქნება. თქვენი ძალები, თქვენი ენერგეტიკით მთლიანად შეგიძლიათ მართოთ აი ეს თელი თვე თქვენი ინტერესების მიხედვით. გავნახოთ პირადი ურთიერთობა, როგორც ჩანს ამ ქალბატონისთვის. ამოვიდა მაწვილი, რომელიც ეტრფის მას. ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ტრფობა აქვს ამ ადამიანს, ამ ქალბატონის მიმართ. ამ ურთიერთობის გაგრძელება, პერსპექტივა, გავნახოთ როგორი ჩანს ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. პერსპექტივა, ცოტა სიტუაცია იძაბება. მე არ ვიცი, აქ ვის ყავს ბავშვი, თქვენ ყავთ თუ ამ კაცს ყავს ბავშვი. მოკლედ ისეთი სიტუაცია, სადაც ქალი და ბავშვი გამოჩდნენ. როგორც მესამე პირის სახით, აი ესე. ქალი და ბავშვი. ვისკენ არის ეს? თქვენ ყავთ, თქვენ ხართ ბავშვიანი? აი მოკლედ ეს არის ძალიან ისეთი საჯარო გაშლა და ასე სიზუსტეს ვერ ვამბობ, რამდენადაც აი ესეთი რაღაცები არის დასაზუსტებელი შემკითხველისგან. თქვენ ყავთ შვილი, მე ხო არ ვიცი ახლა. აქ არის ესეთი სიტუაცია. ჩანს სიტუაცია, რომელიც გიშლით თქვენ ხელს. სავარაუდოდ ეს უფრო ცოლშვილიანი მამაკაცია, თუმცა არის კიდევ ახალგაზრდა ბიჭიც. რომელიც ну амас უფრო арендоба ადამიანი, ეს ცოტა ისეთი ძალიან ისეთი ფლირტის სახით გიყურებთ, მაგრამ რაც შეეხება აი ამ მამაკაცს, ხო, აი ეს მამაკაცი თქვენ გაშვებული ყავთ ცხოვრებიდან. აი ეს მამაკაცი, ეს ძალიან საინტერესოა სხვადასხვაშორის. აი ეს რომ იყოს ახლა ინდივიდუალური პერსონალური გაშლა, ხო, აქ საინტერესო რაღაცა ამოვიდა. აი ბავშვის თემა წამოიწია წინ, ბავშვის. მოდით ვნახოთ, აბა მთელი თვის განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში თქვენ ძალიან ჭკვიანურად და ძალიან აი კარგად მართავთ სიტუაციას. თქვენ შეგიძლიათ ამ სიტუაციების მართვა. იცით, რასაც აკეთებთ, იცით, რაც გინდათ თქვენ, გესმით? აბა მოდით ვნახოთ, კარგით გავცდეთ ახლა ამ ერთ თვეს და აბა თქვენს გვერდით ვინ შეიძლება იდგეს? აი თქვენს გვერდით გავცდით ამ ერთ თვეს. თქვენ გელოდებათ ჯვრის წერა. ჯვრის წერას წერის კარტი ამოვიდა, ინფორმაცია ამოვიდა ასეთი. აქ თქვენ ჩახართ როგორც ბედგამოცვლილი ქალბატონი. ბედგამოცვლილი. შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს. ვიღაცაზე არა, რამდენადაც არის ეს საჯარო გაშლა. მე ფაქტიურად ეხლა ვლაპარაკობ ჰაერზე. მე თქვენ ვერ გხედავთ.
ეს არის საჯარო გაშლა, ხომ გესმით? ვერ ხედავთ მე თქვენ. აქ ამოდის და რაც ამოდის ინფორმაცია, ხო, იმას გეუბნებით თქვენ. მოდით აბა ვნახოთ. ერთი თვის პროგნოზი, ერთი თვის პროგნოზი, კარიერა ბიზნესი. კარიერა ბიზნესი. კარიერა ბიზნესში ერთი თვის პროგნოზი ცოტა გაჩერებულია. გაჩერებულია, მაგრამ ამ სიტუაციასაც სამშვენივრად მართავთ. აი ბერკეტები თქვენს ხელშია. საკმაოდ ძლიერი ქალბატონი ხართ, აქ ჩანს კიდევაც, აი აქ. და მეორეც ამოვიდა ისეთი არკანი, რომელიც რომელსაც შეუძლია აი თვითონ თავისი საკუთარი ძალებით რომ მართოს ყველაფერი. ეს მამაკაცი და ეს ქალბატონი, მაგრამ ეს გეხებათ თქვენ, ამიტომ თქვენზეა ეს საუბარი. თქვენს ხელშია ყველაფერი, ფინანსურად, ემოციები, ყველაფერი, კვერთხი, ენერგიები, ყველაფერი თქვენს ხელშია, თქვენ შეგეძლიათ მართოთ სიტუაციები თქვენ ჭკუაზე, როგორც გინდათ ისე. ეს არის მესამე ვარიანტი. კიდევ შეგახსენებთ, რომ გაიშალა ლატარის პრინციპით, თქვენ უნდა აღირჩიათ სამი ვარიანტი, სამი ვარიანტიდან ერთი, რომელიმე. გარდა ამისა, მოусმინეთ სხვა ვარიანტებსაც, შეიძლება რომელიმე ვარიანტი უფრო რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ხო, აი ეს იყო რაღაცა ისეთი სპონტანურად გამოჩნდა ისეთი აზრი, რომ მომეწოდებინა თქვენთვის აი ასეთი ტიპის გაშლა ლატარის პრინციპით. მე მგონი მოგეწონებოდათ. საინტერესო იყო. ხო, თქვენ წინაშე გაიშალა ტარო რაიდერი. მოწონების ღილაკზე და ლაიქეთ, ვისაც მოგეწონათ ეს გაშლა. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგინდებათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. და თქვენს წინაშე გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი, ინდივიდუალურად თქვენს შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი, ხოლო მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. აი ეს რაც მინდოდა მეთქვა ვიდეოს ბოლოს. ასე რომ შემოკარგებო, აი ასეთნაირად ამოიწურა ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ყველაფერი სიკეთე. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. მომავალ შეხვედრამდე.